მოგე სალმებით გოგათივიზე. დღეს მოვამზადოთ ფრანგული ტოსტი, რომელიც ძალიან სწრაფად და მარტივად მზადდება. ფრანგული ტოსტის მოსამზადებლად დავჭირდება 2 კვერცხი 150 გრამი რძე, 1 სუფრის კოვზი შაქარი, 2 პურის ნაჭერი 800 გრამი კენკრა, 1 მეორედი ჩაისჩიქა დარიჩინი, ციკვი მარილი, ვანილი და ზეთი. ჯამში ათქვიფეთ კვერცხი და უმატეთ რძე, მარილი, დარიჩინი და ვანილი. ამოავლეთ პურის ნაჭრები და მოათავსეთ ცხელ ზეთიან ტაფაზე, როცა პური თქვენთვის სასურველ დონეზე დაიბრაწება, გადმოიტანეთ ცელკე თეფშზე. ტაფაზე დაყარეთ კენკრა და დაამატეთ შაქარი, დაელოდეთ 3-4 წუთი, სანამ კარგად ადუღდება. როცა სოუს მიიღებთ, დაასხით ტოსტს. თქვენი ფრანგული ტოსტი მზად არის. გემრიელად მიირთვით. დღეისათვის სულ ეს იყო. მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.